Italian și România, deci eu nicio aia spus real lupa și is rădul în Abugino, la treacta și ori sunt organizație, ara s-a făcut o organizație, și ești mai de mine, de mine, de ce te este interesul la Europa, ce e mai aici. Că astăzi, la fel, la proces ea e să văd, acum spun, ea de-a mea nevoie, ce așa. Acum, domnul, pe propriu, să știu, la Abugino, ceva, mergi așa o legătură, cu directorul, la azi de-a mea, dar nu mi se fric, sau nu mi se să fie așa ce ar putea cum e. E bisul la tine, la toată să mă duc. Da, noi tu ai miștul lor. Da, așa avea cu politica, așa avea cu politica, ce e ikna, da. Ase ue, madli e psihol, tine așa eu ue, că e sună la hoțiel de sunt arare lungat, dar mi se da sună și se poate camați de a sacmeni de a oare cu biseri sati și femze. Sau cum să nu se atlomă, ba, reproducțiul lui Cean Colubi, să uia vizitea, avea vizitea. Cean Feli de Lubi se avea vizitea, avea vizitea, avea vizitea, avea vizitea, avea vizitea, Pirodri și Mokta Zalian Mishnelovani Pakti, Taurova mi o ori documente, podpisa de Ahalkaz dopis, politicis documente, Zalian Mishnelovani documente via, s-a tot Tuliana de Ahalkaz dopis, Utrit, Ahalkaz dopis, am și eu aș trebui să văd Raris, Rasam Taurova organizație, im organizație, რომლებიც მუშაობდნენ ამ დოკუმენტზე და ჩვენთან ერთად მოახდინეს ძველი დოკუმენტის რევიზია და შეიქმნა ეს დოკუმენტი, რომელიც არსობრივად შეცვლის ურთიერთობას ქვეყანაში ახალგაზრდობის მიმართ. Ეს ერთი ნაბიჯი იქნება იქიდან გადადგმული, რომ მოხდეს შეფასება, მოხდეს სამოქმედო გეგმის განხორციელება და შემდეგ საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება, რომელიც აუცილებლად უნდა აისახოს ახალგაზრდების ყოფაზე და ცხოვრებაზე. Ჩვენ გვინდა მხარი დაუჭიროთ ახალგაზრდობას და ამაში ჩვენ ვერთიანდებით ყველა ერთად, არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები და ყველას მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ პირველად მოხდა, რომ ერთიანი გუნდური შეხედულებით საქართველოს მთავრობამ შექმნა საკოორდინაციო საბჭო, სადაც იქნა მიღებული სწორედ ეს დოკუმენტი და შედგენ წარდგენილი მთავრობას. დღეს საზოგადოებას წარედგინა სახელმწიფო ახალგაზრდული პოლიტიკა, რომელიც მთავრობის მიერ იქნა დამტკიცებული სულ ახლახანს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ახალგაზრდების განვითარების ხელშესაწყობა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ახალგაზრდების განვითარება და ინვესტირება, სახელმწიფო ინვესტირება ახალგაზრდების განვითარებაში სახელმწიფო პრიორიტეტების დონეზეა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ გაეროს მოსახლეობის ფონდი აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში და სერიოზულ პარტნიორობას და მხარდაჭერას უწევდა სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს, რათა მათ ლიდერობა გაეწიათ ახალგაზრდული პოლიტიკის შემუშავების პროცესში. Ეს პროცესი მულტისექტორული თანამშრომლობის შესანიშნავი მაგალითიცაა, ვინაიდან აქ მულტისექტორულ სამუშაო ჯგუფებში იყო ჩართული ყველა რელევანტური სამინისტრო და ასევე ძალიან ფართოდ იყო ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციები და ახალგაზრდები, რათა მათი აზრი ყოფილიყო გათვალისწინებული ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო დოკუმენტის შექმნის პროცესში. ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდული პოლიტიკის პრიორიტეტებს შორისაა ახალგაზრდების ჯანმრთელობა და განსაკუთრებით რეპროდუქციული ჯანმრთელობა და დოკუმენტი ნათლად ადასტურებს, რომ სახელმწიფოსათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებს მეტად მიუწვდებოდნენ ხელი მათთვის მორგებულ და სენზიტიურ მომსახურებაზე რეპროდუქციული ჯანმრთელობის სფეროში. Როგორიც ოჯახის დაგეგმვა, უსაფრთხო დედობა და სხვა. ვინაიდან ჩვენ ვთვლით, რომ ასეთი მიდგომა ზრდის ახალგაზრდების განვითარების შესაძლებლობებს და უქმნის მათ მეტ შესაძლებლობას სრულად გამოავლინონ თავიანთი პოტენციალი. Სხვა პრიორიტეტებს შორისაა ახალგაზრდების განათლება, როგორც ფორმალური, ასევე არაფორმალური გზით და აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სრულად არის ჩართული რეპროდუქციული ჯანმრთელობის და უფლებების საკითხები, როგორც ფორმალურ, ასევე არაფორმალურ განათლების სფეროში, ასევეა მობილობა ახალგაზრდების, დასაქმება და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე უკვე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდული პოლიტიკა გადათარგმნილ იქნას მეტად კონკრეტულ
სამოქმედო გეგმაში, ეროვნულ სამოქმედო გეგმაში, რომელიც ძალიან კონკრეტულად გაწერს იმ ძირითად საქმიანობებს, რომლებიც სახელმწიფოში უნდა განხორციელდეს, რათა ეროვნული პოლიტიკის მიზნები იყოს მიღწეული. Ჩვენ კლავაც ვადასტურებთ ჩვენ მხარდაჭერას, რომ ხელშეუწყობთ ამ პროცესს, ხელშეუწყობთ სამინისტროს ამ პროცესის გაძღოლაში და ასევე ხელშეუწყობთ ეროვნული სამოქმედო გეგმის შესრულებას ჩვენი მანდატის ფარგლებში.